მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში გრძელდება დილის პალიტრა და ახლა უკვე გრძელდება სწორედ იმ საათში, როდესაც სტუმრებს მასპინძლობთ ხოლმე და თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ დღეს ხუთშაბათია, მარიამ ბუკია შემოგვიერთდა და განათლების რუბრიკის ფარგლებში ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. დილომშვიდობის მარიამ, მოგესალმებით. ნამდვილად საინტერესო თემაა. აქამდე ჩვენ განათლების რუბრიკის ფარგლებში არაერთხელ გვისაუბრია, მაგალითად ინგლისური ენის შესწავლის და მასთან დაკავშირებული ტესტების შესახებ, თუმცა ახლა დრო აუცილებლად უნდა დავუთმოთ ქართულ ენას, როგორც უცხო ენას, იმიტომ რომ არსებობს ასეთი ორგანიზაცია სემიტა, რომელიც აი ამ დიდებულ საქმეს, ასე ვთქვათ, მიყვება. ნანა შავთვალაძე იმყოფება ჩვენთან განათლების რუბრიკის ფარგლებში სტუმრად, რომელიც გახლავთ ენის სკოლის სემიტას დირექტორი, ასევე საქართველოს უნივერსიტეტის ქართული ფილოლოგიის დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა დათმობილი დროისთვის, ვიცით რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი გაქვთ. ქალბატონი ნანა, მოკლედ სემიტა რამდენიმე წელია, რაც საქართველოში არსებობს. რომ მოგვიყვეთ, საიდან გაჩნდა იდეა, რომ დაარსებულიყო ორგანიზაცია, რომელიც უცხოენოვან სტუდენტებს ქართულ ენას შეასწავლიდა. გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ ვფიქრობ, რომ ენა კულტურის ნაწილია და ჩვენი მენტალობის და მე დიდი ხანია ქართული ენის სამსახურში ვარ და ვფიქრობ, ჩემს მამული შვილურ ვალს აი ამ სახით ვასრულებ. რა თქმა უნდა, ქართული ენისა და ლიტერატურის ფილოლოგი ვარ და 55 სკოლაშიც ვასწავლედი, ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს. მაშინ ჩამოვიდა პირველი გაცვლითი პროგრამით ამერიკის წინა საუკუნეში ხდებოდა. და მაშინ უბრალოდ სკოლის დირექტორმა მთხოვა, რომ მე ვიცოდი მხოლოდ ინგლისური და ქართულის მასწავლებელი ვიყავი და ვისწავლებინა მისთვის ქართული და აღმოჩნდი ცოტა დიდ გაუგებრობაში, იმიტომ რომ ეხლა დაახლოებით ალბათ 95 წელი იყო, ზუსტად ეხლა წელი არ მახსოვს. და ნუ აი თხა და დედაენით შეუძლებელი იქნებოდა ამ ამერიკელისთვის სწავლება. 97 წლიდან უკვე დავიწყე ქართულის სწავლება როგორც უცხო ენის, მქონდა ბევრი შემოთავაზებაც. USA-ში ვასწავლდი მაშინ და გაჩნდა საჭიროება. აი მაგათაც ერთხელ სტუდენტი მოვიდა და მითხრა, რომ ვიტყვი ინგლისურ ფრაზას, მომიტევს მაყურებელი, you don't have such books for study. და იყო იცით როგორი შინაგანად შეურაცხყოფელი, როდესაც ამბობ, რომ ხარ პროფესორი უკვე დაცული გაქვს, ლინგვისტი ხარ და მზაობა გაქვს და რეალური წიგნი არ გაქვს. და უცებ ამიტომ თხოვდნენ ისინი იმ წიგნებს, რომელთაც ჩვენ მაშინ ვსწავლობდით ინგლისურს, ანუ დონეების მიხედვით. ძალიან, როგორ გითხრათ, გულში ის მომხვდა, რომ იმის მერე ამ საქმეს ვაკეთებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დავასრულებ და გავალ ბოლო დონემდე. სხვათა შორის მე არ ვიცოდი თუ გაგვაჩნდა საქართველოში ასეთი წიგნები და გვაქვს ხო მე მგონი დღეს უკვე არის ამის შესაძლებლობა. წლიდან რომ დაიწყო მოკეთ ამაზე საუბარი 2005 წელს უკვე ამერიკის საელჩოში გავიმარჯვე როგორც დამოუკიდებელმა ორგანიზაციამ. ენის სკოლა იყო ჯერ კიდევ მაშინ language school და აი იქიდან მოყოლებული პირველი დაფინანსება აი დობის ფაქტორმა აი ამ წიგნისთვის გავაკეთე რა თქმა უნდა გამზადებული მასე არ მოუციათ გამზადებული მასალა მქონდა ძალიან ვიწვალე რომ ფერადად ამომებეჭდა მაშინ ფერადი პრინტერი არც ისეთი დიდი ფუფუნება იყო დიახ და ამობეჭდა რომ მივიტანე ეს მასალა რაღაცა მათთვის ეს უკვე მისაღები გახლდათ და აი 2005 წლიდან დავიწყე ბეჭდვა ბილიკის და აი დონეების მიხედვით როგორც ჩვენ ვსწავლობთ ინგლისურად დონეების მიხედვით ასევე არის მოცემულობა. იცით ძალიან საინტერესოა, ნუ მრავალი წელი გაკავშირებთ მოკლედ ამ პროფესიასთან და ცდილობთ ქართული ენა რომ შეასწავლოთ უცხოელებს, მაგრამ მათგან დაინტერესება როგორ შეგვიძლია შევაფასოთ, რამდენად დიდი არის და ყველაზე მეტად რა არის მათთვის რთული ქართულ ენაში. ისეთი შეკითხვა მართლა რთულია გაცემა, მაგრამ ძალიან გულახდილად გეტყვით. ფაქტობრივად კი 97 წლიდან ვასწავლი ქართულს. უკვე 20 წელი ხდება ამ წლის ბოლოს და მოკლედ დიდი გეგმები მაქვს რომ 60 წელთან დაკავშირებით და ამ 20 წლის განმავლობაში მაინც პირველი ჩემი სტუდენტები არიან დიპლომატები. ამიტომ ეს ამერიკის საელჩო USA
მაქვს ბედნიერება ბრიტანეთის საელჩო, უნგრეთის, შვედეთის, ევროკავშირის, ანუ ელჩები, რომლებიც არიან წარმოადგენლები ერთის მოადგილეები და მარტო მე არ მუშაობ, რა თქმა უნდა, მე ჩემი ორგანიზაცია მასწავლებელი, მაგრამ მეთოდური ჩარჩო, სახელმძღვანელო, ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს ჩემი პასუხისმგებლობის ქვეშ არის. აი სირთულეებზე ძალიან არ ვეშვები ამ კითხვას, გაუჭი ქართულ ენაში. აი მაგალითად დენის კიფი იყო, რომელიც 2008 წელს მოწვეული იყო ერთ-ერთ გადაცემაში, არ მახსოვს ვის უნდა მილიონის მოგებასთან და მაშინ მან ძალიან ბევრი ქულა დააგროვა და ის თანხა გადასცა რუსთავში ერთ-ერთ ვაჟს, რომელსაც ჯანმრთელობის მდგომარეობა ჰქონდა. და ყლზე არის ხოლმე ერთი ამბავი წარმოთქმაზე, ბაღაღი წყალში იყინებს ეს, აბა ეს თქვით შეგიძლია, ანუ ამით ამოწმებენ თითქოს შენ ცოდნას. ნამდვილად ვასწავლით, უბრალოდ ახსნა როგორ ვასწავლით? საინტერესო იქნება უნდა დაიდო, ან ყველა შეუძლია თავის მოსწავლეებს შემდეგ ესე ასწავლოს. ვეუბნები რომ კისერი უნდა გადაწიო აუცილებლად უკან, ეს ადამიანს ეძახიან ამ ყანყლოს, ასე ჩვენ ვეძახით. გადაყლაპონ ერთხელ და სადაც გზნობ ეს მოძრაობს, თავ გადაწელი უნდა თქვა მაშინ ხ. და საერთოდ ხ-სამობა ხომ ანუ ბგერას შვასში წყვეტენ. და რო ამოძრავოს, ამას ვასწავლო საარკეში, დილას, ადრე. აუცილებლად უნდა იმუშაოს, 10 ჯერ მაინც უნდა გააკეთოს. ესე იგი წარმოიდგინეთ ქართული ენის შესწავლას უკვე როგორი ვარჯიშები სჭირდება. არა, სჭირდება ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ისე ძალიან გვაქვს, კი ბატონო, სადაც ყველაფერი ხორხისმიერი, ბაგისმიერი, ყველაფერი მოძრაობს და ყველა კუნთი განვითარებული მაქვს. მაგას მარტივია ჩვენთვის სხვადასხვა ენების სწავლა. მარტივია აბსოლუტურად ყველა. აი მაგალითად ბრიტანეთის ელჩი როცა იყო აქ ჩამოსული ოჯახთან ერთად ჯასტინ მაკენზი სმიტი თავის მეუღლის და მორაგთან ერთად პატარა გოგოები ყავდნენ რომლებიც QSA-ში სწავლობდნენ და სპეციალურად ასწავლიდნენ ქართულ ენას, იმიტომ რომ ორივე ძალიან კარგად სწავლობდნენ და ძალიან დიდი მადლიერებს ვიხსენებ მათთან ურთიერთობას, იმიტომ რომ ბევრი დახმარებაც გამიწიეს როგორც ორგანიზაციას და როგორც მასალაზე. მაშინ აი ვიტყვი მე სალზე როცა გადავალთ კიდევ მათ შესახებ და ანუ მათ შემდეგ უკვე მოახერხეს ბევრი გამოთქმის თავისუფლად თქმა. და ეს არის სულ ჩვენ დამოკიდებული აი ამ ხრივ ძალიან. ჩვენ იმათ მარტო აი ეს ფორმატი ინგლისური განსაკუთრებით აი ამ ხილის და აი მაგალითად მაქვს კონდად და მაქვს აი ხა ნანა stop please, იმიტომ რომ აი ეს კუნთები ეძაბებად როცა პირველი გაკვეთილის მერე აი ალაპარაკებ და ამოძრავებ კიდევ ერთ ვიტყვი ასე ვთქვათ ჩემს ფორმულას კი ნამდვილად საინტერესოა ჩემს ფორმულას სწავლების დროს ვეუბნები ყოველთვის რომ უნდა გაიღიმო და ისე უნდა ილაპარაკო როცა იღიმის ანუ ეს კუნთების ზემოთ ადის და ქართულის გერების თქმა ბევრად უფრო ადვილია ამასაც გეტყვით ახლა ძალიან ერთხელ ჩემ მომიწევდა მე გავიგეო უნდა გავიღე მაგრამ ქართველები დადიხარ და არ იღიმით როგორ ლაპარაკობთ და ესეც მე ვთქვი ჩვენ უკვე ეს ბუნებრივად შეგვიძლია თქვენ უკვე გაიღიმოთ თქო ნუ წარმოთქმასთან დაკავშირებით კი ნამდვილად რთულია ჩვენ ისეთი ასობგერები გვაქვს რომელიც წარმოთქმათ რთულია ნამდვილად მაგრამ არ ნაკლებ რთული გვაქვს მორფოლოგია და სინტაქსი ძალიან სერიოზული აქ სიღრმეებში წარმოდგენილი წიგნი რომლის ავტორი თავად ქაბატონი ნანა არის ბილიკი რომელიც სხვადასხვა დონეა ხო აი ამ სახელმძღვანელოსაც რომ გითხრათ სხვათა შორის აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ის რომ ამ წიგნით ჰარვარდის უნივერსიტეტში სწავლობენ უცხოელი სტუდენტები ეს არის ნამდვილად ეს ინფორმაცია რომ გავიგე იმდენად სიამაყით ავივსი რომ წარმოუდგენელი იყო დღევანდელი განათლების რუბრიკა ამ თემაზე რა თქმა უნდა არ დაგვეცნო ამისთვის დრო ქაბატონი ნანა მოკლედ რომ გითხრათ შესახებაც შედინებართვით კი ბატონო, ანუ ძალიან ისეც და დავამატებთ, რომ სხვათა შორის ეს გახლავთ პირველი დონე, A1 დონე, რომელსაც აქვს სახელმძღვანელო გაყოფილია ორ ნაწილს, სხვათა შორის 2025 წლის გამოცემა, უკვე მე-6 გამოცემა. საქართველოს იმდენად პატარაა მსოფლიო ტერიტორიაზე და კიდევ მისი ენა ფაქტობრივად აქ სწავლობს და გამოყენების არეალი ძალიან ცოტა, თქვათ ქართულ რესტორანში თუ სადმე ისაუბრებენ და რა თქმა უნდა ყველასთან არა, მაგრამ ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ახლა უკვე უცხოეთში
და თვითონ მათაც მირჩიეს, რომ ამ ფორმითაც გამეკეთებინა, ეს იყო კარგი სქელი წიგნი პირველი ერქვა და მე ეს დავყავი თვითონ A1 და A2 დონეზე. ამას აქვს ჩვეულებრივად თავისი სახელმძღვანელო, ანუ აქვს თავისი სამუშაო რვეული, სადაც ყველაფერი ქართულად წერია და აქვს თავისი საკითხავი მასალა. დიალოგები, რომლებიც არის აქ შეძლების დაგვარად ავთენტური, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ესე ხარ, როცა მეტი სიტყვა არ იცის, შეგიძლია რა თქმა უნდა, ახლა ქალები, რომლებიც წავიდნენ და არ იცოდნენ სხვა სამუშაოს, იმ 300 სიტყვას ის შემოესწავლება. იმიტომ რომ იმისათვის ადამიანმა დაიმახსოვროს უცხო სიტყვა, მას სჭირდება, ჩემი არ არის ეს ყოლება ამერიკის არის 35 სიტუაცია და იმის შემდეგ უკვე ის ტვინშია და შეუძლია აქტიურად იხმაროს. ახლა კითხვა რამდენად უმარტივდებათ ხო? ძალიან ადვილი. ეხლა ვიტყვი ადვილ მხარეებსაც, სანამ რთულ მორფოლოგიაზე გადავა. ფაქტობრივად ძალიან ადვილია. მეუბნები რომ თქვენ სანამ წაიკითხავ, ძნელი ადვილია, იმიტომ რომ ერთ ბგერას შეესაბამება 100. ერთი. არა გვაქვს დიფტონგები. არა გვაქვს. ამიტომ ყველაფერი ერთნაირად წარმოითქმის. 3 გაკვეთილზე მეტი არ ვჭირდება, რომ უცხოელმა ანბანი ისწავლოს. გასაგებია ხანდახან შესაძლებელია, რომ ზუსტად აერიოს და სხვათა შორის უჭირთ ფონდები. აი თვითონ ფონტები როგორც არის. აი აქ დიდად არის ხოლმე გაშილად დაწერილი და ჩვეულებრივად დაწერილობა იმავენაირი გვაქვს როგორც ინგლისურში. ანუ ხაზზე, შუაში, ხაზქვემოთ და ხაზზემოთ. ჩემი ფორმატის მიხედვით ფაქტობრივად მე ახლა მიდგომაც განსხვავებული მაქვს, ჯერ ვასწავლე აუცილებლად ხმოვნებს, შემდეგ ვასწავლე მხოლოდ ხაზზემოთა დაწერილობის თანხმოვნებს და შემდეგ ხაზქვემოთა დაწერილობის. ბოლო ორია ქ და ჭ, რომელიც მთლიანად მოიცავს ამ ხაზს. ეს გეომეტრიული მიდგომა ფაქტობრივად იწვევს მაშინ მათში მეთოდურად ხოცა ლოგიკას. ლოგიკას რომ მიყვები, მე უფრო ადვილი. ამდენ ადვილია ნამდვილად. არა გვაქვს ეს არა გვაქვს არტიკლი. უჭირთ ხოლმე ხან ცუდია რომ არა გვაქვს დიდი და პატარა ასოები, და ვერ ხვდები სახელია თუ ქალაქია. და ნუ მოკეთ ხა ეს მისი გადასახედი, მათი გადასახედი და რთულია ფაქტობრივად. ყველას ვასწავლით ინგლისურ ენოვანებს, იაპონელებს, ხა ამ წუთში ყავს სკოლაში კიდევ, აქ ევროპელებს ფაქტობრივად ყველას. ისე ძალიან სტუდრო გრჩება და იაპონელები და ასე ვთქვათ ამერიკელები. აი იაპონელებისთვის, კორეელებისთვის ალბათ უფრო რთულია ვიდრე ამერიკელებისთვის. წერის თვალსაზრისით საერთოდ მათთვის ბევრად უფრო მარტივია. იმიტომ რომ მათი, მე როგორც ხვდები, მათი მეთოდური შიდა განათლების სისტემები წერაზე ორიენტირებულები არიან. უფრო რთულია მათთვის გამოთქმა. გამოთქმა. აი სანამ მაშინ გავალ ეთერიდან მინდა ვთქვა, რომ ამ ბილიკს აქვს A1 დონე, A2 დონე, B1 დონე, B2 დონე, თითოს აქვს თავისი სახელმძღვანელო სამუშაო რვეული და ფაქტობრივად მოსასმენი მასალა სხვადასხვა ფორმატზე აგებული. და ქალბატონი დებიღლოტები ესე ვთქვი, ხოლმე მოკეთ მათი ჩაწერილია ის CD, რომელიც პირველ და მეორე დონეს მიხვება და ეს მეთოდურად გაფორმებული, ეს არ არის ჩემი იდეა მხოლოდ და ფაქტობრივად დაყრდნობილია CFS, რომელიც ბრიტანული დოგმატია, ქალბატონ მარიკა ოძელსაც ჰქონდა ეს გაკეთებული ქართული ენის სახლში და იმის მიხედვით არის, ანუ მე მომინდა და იმიტომ ჩავსვი ეს სიტყვა, ასე არ არის. ქალბატონ ნანა, ეხლა რასაც გადავავლეთ თვალი, რამდენად მხოლოდ უცხოელი დაინტერესებული ადამიანებისთვის არის ეს წიგნი? მე მგონი ქართველებსაც ძალიან გამოგვადგება. ძალიან ბევრი ყავს ბავშვები, რომლებიც სხვადასხვა მიზეზის გამო უკვე საზღვარგარეთ ცხოვრობენ და მათთან ინტენსიურად მუშაობთ და თუ 14 წლის ზემოთ არის, მათთვის ეს მისაღებია, მაგრამ მაქვს კიდევ სახელმძღვანელო წერე და ილაპარაკე ქართულად, ეს მათთვის გვაქვს კიდევ ესეთი საყვალპურო ქართული, მოკლე, რომელიც შეუძლია ჩაიდოს თქვათ უცხოელმა კომპაქტურია და ჯიბეში არის ფაქტობრივად ჯიბის ლექსიკონია, ფრაზეოლოგიური ლექსიკონი, წამომიხე უბრალოდ ყოველდღიური ქართული, რომელსაც არ უნდა ხა ძალიან დიდად თუ სერიოზული მიზნები არ აქვს, ისიც მინდა ვთქვა, რომ B2 დონეს სწავლობს ის მხოლოდ ვისაც
ან ქმარი ყავს ქართველი, ან ცოლი ყავს ქართველი და ან ცოტა ღრმად უნდა იმის შესწავლა. და ფაქტობრივად ეს მაჩუქა ჩემმა ერთ-ერთმა სტუდენტმა ნახე რუსულად იყო გაკეთებული და ისეთ შოქში ჩავარდი და ისე მომიდა რომ გამეკეთებინა აი ეს ფორმატი ფაქტობრივად ჰქონდათ მათ თელ მორფოლოგიასა და სინტაქსში, მაგრამ მე მხოლოდ მორფოლოგია ჩავატია ამაში. და ზმნა აქ არ შედის, ყველა სახელი, ანუ არსებითი სახელი და მოყოლებული, თუ კი რამე გვაქვს, აი ამ ფორმატში, ესეც ეხმარება, როგორც დამატებითი მასალა. ძალიან მადლობა. ნამდვილად არ გიჭირს. არ გიჭირს, პასუხს ვაგებ, არ გიჭირს. მაგრამ როცა ქართველები დაოჯახდებიან უცხოელებს და მიმართეთ ხალბატონი. არა მარტო. კი ბატონო, მზად ვარ, ბავშვებიც ყავს და მოკეთ უცხოელებიც და მოკეთ უღრმესი მადლობა. ნამდვილად საამაყო ეს ყველაფერი და მიხარია რომ დღეს ჩვენმა მაყურებელმაც შეიტყო ამ ყველაფრის შესახებ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო მარიამ, მადლობა ყოველთვის ძალიან საინტერესო სტუმრები მიყავს ხოლმე ჩვენთან ერთად. ველოდებით შემდეგ ხუთშაბათს.